დიდძალი ხალხი მივიდა მასთან და ის მიუბრუნდა მათ და უთხრა: თუ ვინმე მოვა ჩემთან და არ მოიძულებს თავის მამას და დედას, ცოლსა და შვილებს, ძმებსა და დებს, საკუთარ სულსაც კი, იგი ვერ გახდება ჩემი მოწაფე. ვინც არ აიღებს თავის ჯვარს და ისე არ გამომყვება, ვერ გახდება ჩემი მოწაფე. რადგან რომელიმე თქვენგანმა რომ კოშკის აშენება მოისურვოს, განათავდაპირველად არ დაჯდება და არ გამოთვლის იმ ფასს, რაც მის დასამთავრებლად იქნება საჭირო. რადგან საძირკველს თუ ჩაყრის და ვერ დაამთავრებს, ყველა ვინც დაინახავს დაცინვას დაუწყებს და იტყვის ამ კაცმა შენება დაიწყო და ვეღარ დაამთავრაო. ან და რომელი მეფეა რომ მეორე მეფის წინააღმდეგ ომის განმზრახველი ჯერ სათათბიროდ არ დაჯდეს, შეუძლია თუ არა 10,000-ით დაუხდეს 20,000 მომხდურს. თუ არა და ვიდრე ჯერ კიდევ შორს არის იგი, მოციქულებს გაუგზავნის და ზავსას თხოვს. ასევეა ყოველი თქვენგანი, ვინც უარს არ იტყვის ყველაფერზე, რაც გააჩნია, ვერ შეძლებს ჩემ მოწაფედ ყოფნას. მარილი კარგია, მაგრამ თუ მარილს ზალა გამოეცალა, რიღათი დამარილდეს. არც მიწისთვის გამოდგება, არც ნაკელისთვის, ამიტომ შორს გადაყრიან. ვისაც ყურები აქვს მოსასმენად, ისმინოს.